მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, დეპოზიტზე გვაქვს $1000. ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, აღწერაში უნდა ჩემ პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცემათ 7% ზემოდან. სიახლე გვაქვს X score დაემატა. ან გიხსნით მარტივად, აგერ ლიდერბორდს ხედავთ, პრიზები არის ამ ლიდერბორდზე. აი ამ кейსებში ვინც ყველაზე ძვირიან რაღაცას დააგდებს, ანუ სიტყვაზე $23-ში თუ ანუ აი კაი, მოდი მარტივად გითხრათ, $3-ში თუ დააგდებთ სიტყვაზე $60-იანს არის X რამდენი? 20? არ ვიცი. მოკლედ, ხო, X 20 გამოდის, ანუ რამდენჯერაც ძვირს დააგდებ, იმდენი X-ი გამოგდის და მოკლედ აგერ ლიდერბორდს კი ხედავთ, ამას 193 X აქვს, ამას 220, ამას 496-ია. ესენი მე მგონი იცვლება ეს кейსები რა, აი მაგალითად კრაკენში თუ დააგდებთ $23-იან кейსში, ხო? 23 ღირს, ხო? 23, ნუ $24. აი ეს თუ დააგდეთ, ნუ კაი, ეს ძალიან ძნელი. $8-იანი თუ დააგდეთ, 853 გაყავით 24 და აი მაგდენი X-ი გამოდის. მოკლედ, რაც ძვირიანს დააგდეთ, მით უფრო უკეთესი. წამოწევს გისურვებთ, ვინც მიიღებთ ამაში მონაწილეობას. ეხლა დავიწყოთ кейსების გასხნა. ჩვენი მეიჟორი გავხსნათ, მოდი ორი ცალი. აი აქ არ დაჭიროებლად საჭირო და დალში კი მიხვდებით, ვინც Skin Club-ზე მოღვაწეობთ, ასეთი ნიუსი თქვენთვის სასიამოვნო უნდა იყოს წესით. ეს კაგოდი გავხსნათ, მოდი ორი. წყალი მინდა და დამოვიწყე მომეტანა კომპიუტერთან. ვაიმე, მეთქი, кейს არ დავაგდე. დამვალე ორი არ დაგვიგდო. კაი, მოდი გავხსნათ ჯუჯუცუ. ო, ეს კაია. ეს ცუდია. მოდი გავხსნათ მელშტორმი 2. ორივე კაია ესენი, ნორმა. ნუ ეს ბეთლს ხარი რა ყოფილიყო, ეს კი იქნებოდა. ოვერტაიმი 1. მინიმალური პრინციპი კაია. 69, მეტი არ ვიღებდა კაცო. კაი, აბა ეხლა ქვემოდან ავუყვეთ ზემოთ. პროინვესტორი, მე მგონი არ უნდა იყოს ცუდი ვარიანტი, გავხსნათ. კი, აგდებს ხალხი კაი რაღაცები და ჩვენაც დაგვიგდებს, აბა? აბა? ხო. მინუსში არ გავდივართ, მაგრამ არც რაღაცა წინ არ მივიწევთ. სკელეტონი მოდი გავხსნათ. 10. ფილტესტიდია ესეც არა ხარისხი. ხო, შემდეგი ჩვენი ოპენინგი კი არა და кейსი იქნება ბაიონეტ M9. დაგვიგდებს ბაიონეტ M9-ს, ნებისმიერი დააგდე პროფიტია, ნებისმიერი. არ გადავიდა, არ გადავიდა. $104 გაგვჭა. $104-ად ნაიფს მე არ გავხსნი, იმიტომ რომ აი თუ გინდათ გეტყვით, აი ეგრევე რას დამიგდებს, აი პროსტა მაინც გავხსნი, მაგრამ გეუნებით რა. სად არის ეს ნაბა? აი ამას მიგდებს ხალხო, აი ამას, აი თუ გინდა ახლა თვალებს დავხუჭავ და ისე იმას ვიზორო, გავახელ და ეგ იქნება. Shadow Dagger-ი Safari Mesh-ი. GG, რამდენი პროცენტი აქვს რა მაინტერესებს? 1%-ში ამას რატომ მიგდებს სულ? აი 1%-ში დამიგდე. აი ცოტა წითელი ფერი ქონდეს ხო შეიძლება, ან რა ვიცი, 1%-ში არის ყველაფერი. დამიგდე, აი ეს დამიგდე. ტვინი რატო წაიღო ამ Safari Mesh-მა თო? $23-ად რამე გავხსნათ. $23-ად ამ სამცალ ხო გავხსნი. საინტერესო იყო ეს. კარგი, მოდი აპგრეიდი გავაკეთოთ ახლა ჩვენ. რამდენი დოლარი გვაქვს? 678. მე უარესიც მეგონა რომ იყო. მაგრამ არა ყოფილა უარესი. კაი, ეს 400 დოლარი. უიმე, ეს პირიქით თუ რამე იქნა და რა ვქენი. კაი, ეს და ეს გავუშვათ 2x-ში. ცოტა მარჯვენას გავცდეთ, აი ესე და გავუშვით. გადავა ხო? არ გადახვიდე რა, არ გადახვიდე. ვაიმე, არ გადავიდა. კიდევ კაი ჩამოვწიე. კიდევ კაი. კაი, ეს აღარ მინდა. მოდი ახლა ეს და ეს გავუშვათ. არა, ხუთი ბევრია. მაგრამ იქნებ აგდებს. ეს რო დავაგდო ახლა აქ. ვაიმე. ეს რა გავაკეთე ბიჭო? ეს რატო ვქენი, არ ვიცი. ანუ ხდება რა? რა ვიკადრე ეს? ეს და ეს, მოდი გავუშვათ 2x-ში, უბრალოდ მარჯვნივ არ გადავალარსათ. ხო, ეს ვერ დავაგდეთ. ეს არ წამოვიდა. კაი, რეფრეში. დღევანდელი ჩვენი მონაგარი გახლავთ 1300 დოლარი. 1300 დოლარი, მოდი 3000-ში პირდაპირ რა, ანუ უპრობლემოდ. აი ეს დანა. კარგი. აქ დააგდო ბოლო ორი. პირველი დავაგდე აქ. ყველაფერი აქე დააგდო, ხო ხალხო? აი მოდი ესე გავუშვათ. დააგდო იდეალური, არ დააგდო? მაინც კაია, იმიტომ რომ დღეს კაი რაღაცები ვქენ. კარგი. ყველაფერი აქეთ როგორ დაყარა ბიჭო? ყველაფერი აქე დააგდო იკაიფ. არა უშოს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომლიკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე და გაგრძელებთ 7% ზემოდან, მე დაგემშვიდობებით, X-კორის ამბები აგიხსენით და წარმატებებს გისურვებთ. კარგად.